იმის გამო იამაყებდა იქიდან ნამდვილად. ეს რო ნახეს ციხეში ხელმძღვანელობამ, აი ცრემლები მოდიოდათ, იმიტომ რომ ისინი ადამიანები არიან, ხო? და ყველანაირად პატივს გცემენ, ციხე არ არის ახლა ის, რომ ჩაკეტილი იყო და რაღაცა თუ ნორმალური ადამიანი ხარ, ყველანაირად საშუალება გეძლევა, რომ ყველაფერი გააკეთო. კიდევ ერთჯერ ვაჩვენოთ, არის ახლოდან. ეს არის ჩვეულებრივი პატიმრების გაკეთებული. კიდევ შეხედეთ, ეს არის ყველაფერი ჩვეულებრივი პატიმრების გაკეთებული, მაგრამ ყველა ნივთს აქვს გებე. ვინაიდან ეს ჩემს ოჯახს ისტორიას დარჩება, როგორც ისტორიას დარჩება, რომ დედის ქუჩას შევარ. კიდევ ეს ერთჯერ ვანახოთ. აი ეს ყველაფერი, რასაც ხედავთ, კიდევ ერთჯერ გადავავლოთ თვალი. ეს კიდევ ერთჯერ ვაჩვენოთ. აი ეს ძალიან დიდი შრომის შედეგია. თქვენ წარმოიდგინეთ მარტო ეს ასოები. წარმოიდგინე მარტო ეს ასოები ამოჭრათ, მოიწიეთ აქეთ, მარტო ეს ერთი დღე კი არა, ერთი კვირა უნდა, ქეთი, ერთი კვირა უნდა, რომ ეს ერთი ასო ამოჭრა მარტო, წარმოიდგინე შენ. და ეს ზაფები, ეს ჩემი იმით არის რა, როგორ გაგვიკეთებია. ახლა კიდევ ერთჯერ აქეთ მოვუბრუნდეთ ლეგენდარულ ნივთს. აი უყურე. შავებმა იციან. შავებმა იციან, ციხემ იცის, ციხეში ნამყოფმა ადამიანმა იცის ამის ფასი. ეს არის შეუფასებელი და ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდება. ეს არ არის სადღაც იქ გაკეთებული, ეს არის ციხეში გაკეთებული და ეს არის ხელით გაკეთებული. შეხედეთ, მე მგონი 19 ცალია და ეს არის ყველა ერთმანეთზე უკეთესი ნარდი, მსგავსი ნარდი არ არის. მოდი, კიდევ ერთჯერ შევაფასო დღევანდელი დღე, თქვენ კმაყოფილი ხართ. მსგავსი რამე არ გაქვთ ნანახი. მართლა არ მაქვს ნანახი, არსად არასდროს და მე ბედნიერი ვარ, რომ აქ ვარ. თქვენთან ერთად ყოველი დღე დღესასწაულია. მე ეს შევძელი. ეს გამოფენის გაკეთება ზუსტად დედის საპატივცემულოდ. და ყველა დედას კიდევ ერთჯერ მივულოცავ დღევანდელ დღეს და ეს რაც გაკეთებულია ქალბატონებო არის თქვენი სახელით გაკეთებული და მინდა ეს გამოფენა ხვალიდან უკვე ჩვენ გახსნილად გამოვაცხადოთ და ეს არის ყველა დედების საპატივცემლოდ. გისურვებთ წარმატებებს და თუ რამე კარგი ამ ქვეყანაზე არსებობს, თქვენთან დედებთან ყოფილიყოს.